მიყვარს მატარებელი მგზავრობა. დღემდე, როცა მატარებელში ვჯდები, ჩემი პირველი მგზავრობით გამოწვეული შთაბეჭდილება მახსენდება. ბავშვობაში მატარებელი ზღაპრული გმირი მეგონა. ცოცხალი და დინამიური. უსმენდი მოძრაობის ჯადოსნურ რიტმს. არ მეშინოდა არც წვიმის, არც თოვლის, არც ქარბუქის, რადგან მატარებელი ძლევდა ყველა წინაღობას და მივყავდი წინ, ჩემი მომავლისაგან. მას შემდეგ ყველაფერი შეიცვალა. მეც აღმოვაჩინე ჩემი ახალი სამყარო. დავმკვიდრდი. დღეს სულ სხვა რიტმია. მატარებელი შეიცვალა, მაგრამ ჩემთვის ის მაინც რჩება უძლეველობისა და წინსვლის სიმბოლოდ.